მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენზე მყოფები ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, რომელსაც ხშირად ვშლი სხვათაშორის თქვენთვის და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე, რაც გულით გინდათ, რომ მოხდეს, განხორციელდეს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, როგორ ხედავს აი ეს ტარო იმ თქვენს სურვილებს, იმ თქვენს ფიქრებს და იმ თქვენს მოლოდინებს, რასაც თქვენ ელოდებით უახლოეს პერიოდში. თქვენ ცხოვრებაში, რასაც ელოდებით, ნახოთ აბა, რაც ძალიან გჭირდებათ თქვენი ბედნიერებისთვის. აბა ნახოთ, შევხედოთ რა ხდება. როგორ ხედავთ თქვენ? როგორც ეთყობა თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ მართლაც, აი ელოდებით სიტუაციის ისე განვითარებას, როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. და ამისთვის რას აკეთებთ? აბა ვნახოთ, აქვე ჩავეკითხები, აქვე. ამისთვის რას აკეთებთ? სხვათაშორის თქვენ ისეც ვერაფერს, მაგრამ სამყარო მუშაობს. სამყარო მუშაობს თქვენთვის, რომ ყველაფერი ისე იყოს, ისეთი ვარიანტი შემოგთავაზოთ, რომელიც თქვენთვის იქნება ყველაზე მეტად თქვენი კეთილდღეობისთვის იქნება მისაღები. ღვთის მადლი მოდის, კოსმოსიდან მადლი მოდის, ნახეთ როგორი. ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს ჩანაფიქრი, იმ ჩანაფიქრის ასრულება რამდენად მნიშვნელოვანია და ვინ მოქმედებს ამ თქვენს ფიქრებზე. ვისგან მოდის, საიდან მოდის ეს შთაგონება? ვნახოთ აბა, საიდან დაიბადა ეს თქვენი აზრები? ვნახოთ, ამ პიროვნებისგან. პიროვნება ამოვიდა, რომლისგანაც მოდის აი ეს თქვენი აზრები, თქვენი შთაგონება, რომელზედაც გეფიქრებათ. ამას შეხედეთ აბა, ჩემო კარგებო. მერე იტყვიან ზოგიერთები, რომ რას უპირად საკითხებზე საუბრობთო, ლაპარაკობდი სულ სხვა მიმართულებით და ამოვიდა ეს პიროვნება და რა გავაკეთო, რა შემიძლია რომ გავაკეთო? ამოვიდა პიროვნება, საიდან მოდის შთაგონება მეთქი, საიდან მოდის მიზეზი თქვენი ფიქრების, თქვენი ჩანაფიქრები მეთქი და ამოვიდა ადამიანი, კაცი. აბა რა გავაკეთო მე? ტარო მაწვდის ახლა ვიღაცების ინფორმაციას, უფრო სწორად იცით რა არის, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. ახლა თქვენ რომ მიყურებთ მე ხო, თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილებით ხართ აქეთკენ და თქვენ მიგზავნით მე ქვეცნობიერად, რა თქმა უნდა, ქვეცნობიერად გზავნით თქვენს ინფორმაციას. თქვენში უკვე ყველაფერზეა პასუხები, ამ პიროვნებაზედაც, იმაზედაც, რატო ხდება ეს ყველაფერი, რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან, როგორ გამვითარდება ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი თქვენ უკვე იცით. რას ურს ამ პიროვნებას თქვენგან, როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ, ეს ყველაფერი უკვე იცით. თუ ესე ახდილათ არა, ქვეცნობიერის დონეზე მაინც იცით. უბრალოდ თქვენ ქვეცნობიერს ვერ წვდებით და ტაროს ჩვენ ამიტომ მივმართავთ ხოლმე, რომ ქვეცნობიერი რაღაცნაირად გაგვაგებინოს. რას ფიქრობთ? აბა ვნახოთ ერთი. როგორც ხედავთ, ამოვიდა პიროვნება, რომელზედაც თქვენ გეფიქრებათ. ეს პიროვნება თქვენზე მოქმედებს, როგორც მაგი. აბა შეხედეთ, ნახეთ. ეს პიროვნება თქვენზე მოქმედებს, როგორც მაგი. ზემოქმედებას ახდენს. საკმაოდ გამოცდილი, საკმაოდ მაცდური და საკმაოდ ძლიერი ენერგეტიკის მატარებელი. მისი სურვილები ძირითადად მისი სურვილები იმართება წელს ქვემოთ, უკაცრავად, მაგრამ წელს ქვემოთ ინტერესები მართავს მის სურვილებს. მაინც და მაინც დიდი სიყვარული არ შეუძლია, უფრო მიზიდულობა ქალისკენ, უფრო რაღაცა ესეთი ხორციელი სურვილები აქვს ამ ადამიანს. მას შეუძლია აგრეთვე, რომ შეაყვაროს ქალს თავი, გესმით, შეაყვაროს თავი, მიიზიდოს ქალი, აი ესე. აბა ვნახოთ, ნამდვილი მაცდური ადამიანი. ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ. თუ თქვენ ერთად იქნებით, თუ თქვენ მშვიდობიანად იქნებით ბოლომდე, აბა ვნახოთ ერთი, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ. პიროვნება, რომელიც ამოდის აქ ასეთნაირად, ძალიან თამამი ნაბიჯების გადადგმის დროს, ძალიან თამამი, შეუძლია ბეწვის ხიდზე გავლა, რისკებით, რისკზე მიდის ძალიან.
არავისი არ ეშინი, არავისი ხათრი არ აქვს. იქცევა ისე როგორც უნდა. ნახოთ, თქვენ იყურებით წარსულისკენ, ეს არის ორიანის კვერთხები, უფრო სწორად კვერთხების ორიანი. იყურებით წარსულისკენ და არა მომავლისკენ. მომავალი გაქვთ ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო. დაბავ ნახოთ თქვენს მომავალში თუ ჩანს ეს პიროვნება. აბა შევხედოთ იგივე პიროვნება თუ ჩანს. თქვენს მომავალში ექვსიანის თასები ამოვიდა, რომ ეს პიროვნება გადადის წარსულში და გილოცავთ. გილოცავთ, რომ ეს პიროვნება გადადის წარსულში. რაც არ უნდა ურთიერთობა ქონდეთ დღეს, ეს პიროვნება თქვენ არ გამოგადგებათ, ეს უნდა იცოდეთ და ეს იცით კიდევაც თქვენ, რომ ეს პიროვნება, როგორც მეორე ნახევარი, თქვენ არ გამოგადგებათ. პიროვნება, რომელიც დაბადებული არ არის, რომ იყოს ვიღაცის ქმარი და ახლა თქვენ ხომ არ გაზრდით, ხო? ამ პიროვნებას უნდა თავისუფლება, ამ პიროვნებას უნდა ისე ცხოვრება, როგორც მას უნდა. ეხლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, რომ მას არავისთან არ უნდა, არავისი ქმრობა არ უნდა, ასე ვთქვათ. და რას მოგიტანთ ეს პიროვნება? აბა ვნახოთ, რას მოგიტანდათ? რას მოგიტანდათ ეს პიროვნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენი, ასე ვთქვათ, ჭალბში ქმარი გახდებოდა? აბა ვნახოთ, ერთი თუ მასზე დაოჯახდებოდით, რას მოგიტანდათ? არამყარი ოჯახი. არამყარი ოჯახი, აი ნახეთ, ეს არის, კი ბატონო, ერთი შეხედვით თითქოს რაღაცა მხიარულება ჩანს, მაგრამ თვითონ აი ეს ფუძე, ფუძე, სახლი, რასაც ქვია ოჯახი, არის არამყარი. კარავი ხატია, ხო? კარავი კიდე რასახლია, ესე არ არის? გარდა ამისა კიდე ოთხიანი კვერთხები, აქედან ორი კვერთხი არის თოკებით დამაგრებული. ანუ სიმყარი არ არის. სიმყარე. როგორ გითხრათ, აი ყარი ოჯახის შემთხვევაში ამოდის სხვა სიმბოლოები. აქ არის ესეთი არგანები. ხო, მოკლედ, თქვენი მომავალი, მოკლედ, შევეკითხოთ ახლა თქვენს მომავალზე და ასე დავასრულოთ. ეს ტიპი, ეს ადამიანი, ვიზედაც დავიწყეთ საუბარი, არ არის თქვენი ბედი. თუმცა ეხლა ჩანს, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ, რომ ეს პიროვნება არის, ასე ვთქვათ, თქვენი ბოიფრენდი კი არა, და როგორ მეზისხება ეს სიტყვა. Ну, мамакаци, რომელზედაც ფიქრობთ, გეფიქრებათ. აბა ნახოთ ერთი, ეს არის დროებითი, მინდა გითხრა. თქვენი მომავალი, ჩემო კარგო ქალბატონებო, თქვენი მომავალი ვნახოთ, აბა. უახლოეს მომავალში. ოღონდ ჯერ უნდა განთავისუფლდეთ ამაზე ფიქრისგან. ისე ვერავის ვერ დაინახავთ და ვერავის ვერ მიიღებთ გულთან. რაღაცა პერიოდი იფიქრებთ კიდევ აი ამას. ამ პიროვნებაზე იფიქრებთ, რომელიც არის, რომელიც ანიავებს ფულს, ენერგიას, ხარჯავს დროს, ძვირფას დროს. ძვირფას დროს. და თქვენ კი იგავებთ თავს, რომ ვინმეზე იფიქროთ. არავის არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, აბა წლის ბოლოსთვის გაგივლით ეს, გაგივლით ეს ემოციები, ვნახოთ წლის ბოლოსთვის როგორ ჩანხართ. წლის ბოლოსთვის როგორ ჩანხართ. ნახოთ, გაგივლით თუ არა ეს ემოციები, აი ეს ფიქრები. წლის ბოლოსთვის როგორ ჩანხართ. წლის ბოლოსთვის გადასარევად ჩანხარ, თითქოს როგორც მანუგეშებელი, თითქოს რაღაცა ბონუსების საჩუქარი სამყაროდან მოდის, ძალიან ისეთი სასწაული მატერიალური კეთილდღეობა ვიღაცისგან, ან სამსახურიდან, ან რაღაცა ფინანსური არხები იხსნება და თქვენ ძალიან ბედნიერი ჩანხართ და გახარებული. ხედავთ, ფინანსები თქვენ ძალიან გჭირდებოდათ ეხლა. ყველა სჭირდება, მაგრამ თქვენ განსაკუთრებით გჭირდებათ. იქ ბინა გჭირდებათ, იქ რაღაცა გჭირდებათ, ჩასაცმელი გჭირდებათ, მოკლედ ბევრი რამე გჭირდებათ და სწორედ ამ დროს გამოჩნდება თქვენთვის აი ესეთი რაღაცა დამხმარე სპონსორი კი არა და შეიძლება სამსახური, შეიძლება ხელფასი მოგემატოთ, დაწინაურების ამბავი. დიდი სიხარული ჩანს, მეგონი ხედავთ თქვენც, ხო? დიდზე დიდი სიხარული. ცხრიანის თასები. იმდენად კარგი ხელფასი იქნება და იმდენად კარგი შემოსავალი იქნება, რომ საკუთარ თავს მისცემთ უფლებას, რომ აი დაუშვათ საზღვარგარეთ წახვიდეთ, გაისეირნოთ, გამოისეირნოთ, იყიდოთ, შეიძინოთ ისეთი რამები, რასაც ადრე ვერ შეიძენდით და ვერ იყიდით. მოდით ნახოთ ახლა ამ ფონზე როგორ ხედავთ თქვენ. მომავალში. მომავალში, კი ბატონო. ხანდახან მოკვებათ ხოლმე რაღაცა წარსულის ნოსტალგიები.
ხანდახან გახსენდებათ, კი ბატონო, მაგრამ ეს პიროვნება, ნუ გახსენდებათ რა, ეს პიროვნება იყო უღირსი, რომელმაც თავი შეგაყვარათ, მაშინ თავი ძალიან კარგად წარმოაჩინა თქვენ წინაშე და შეგიყვარდათ, მაგრამ საბოლოოდ მან გამოავლინა თავისი ნამდვილი სახე და თუ არ გამოუვლენია, მაშინ გამოავლენ შემოკარგებო. ამისთვის უნდა იყოთ მზად, მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. რა ხდება თქვენთვის? არამარტო ფინანსურად ჩანს საჩუქარი და სიკეთეები, არამედ პირად საკითხებშიც. აბა ვნახოთ ახლა პირადი საკითხები. პირადი საკითხები თქვენთვის როგორ ჩანს? პერსპექტივა, ცოტა რაღაც ემოციები ჩანს, თითქოს იმედი არ გაქვთ. თქვენ ძალიან ძლიერი ქალი ხართ, ძალიან ძლიერი. ამ ქალ ბატონისთვის ყველაფერი შესაძლებელია, ყველაფერს გადალახავს. აი ნახეთ, როგორი ბედნიერება ჩანს. აქტივობა, მეტი აქტივობა არის საჭირო იმისათვის, რომ მიაღწიოს თქვენს პირად საკითხებში ბედნიერებას. აქტივობა ზუსტად ყოველმხრივ აუცილებელია ფინანსებში, პირად საკითხებთან დაკავშირებით, ყველაფერთან მიმართულებით. უნდა იმოძრაოთ, მოძრაობაში უნდა იყოთ, უნდა იფიქროთ, იაზროვნოთ, იმოძრაოთ. ნახოთ, აი დაახლოებით რამდენიმე თვე და თქვენი პირადი საკითხები როგორ გალამაზდება. თქვენი პირადი საკითხების გალამაზება. ნახეთ და ამხვედით კიდევაც. ახალი ადამიანი, ახალი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება, ვისთანაც გექნებათ ძალიან, ძალიან ისეთი ერთგული ურთიერთობა ისიც და თქვენც მასთან. აი ეს არის ნამდვილი გრძნობა. ეს არის მთელი გული და სულით გრძნობები. ქალს უფრო უყვარს. კი ბატონო, ამოვიდა სამართლიანობის არკანი. არ არის გასაკვირი, რომ აქ ხელის მოწერაც იყოს და დაოჯახების თემაც განვითარდეს. მომავლის, ეს არის მომავლის კარტები. აი ნახეთ. თქვენი გზა ჩანს. თქვენ ორნი ძალიან ისეთ კარგ გზას დაადგებით. ორი ადამიანის ურთიერთობა. Ну, ეს უკვე შემდეგი რაღაცები ჩანს, სიტუაციები და მოდით აი აქ გავჩერდეთ. ვისაც მეტი ინფორმაციის გაგება გინდათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, იმისათვის რომ უფრო მეტი გაიგოთ თქვენს მომავალზე და თუნდაც ამ ურთიერთობაზე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.